დღეს არ მხოლოდ ლესლი ნილსენის, ჯენიფერ ენისტონის და ნელსონ მანდელას გათავისუფლების დღეა, არამედ დღეს გახლავთ 112-ის დღეც 2009 წელს ევროკომისიამ, ევროპარლამენტმა და ევროსაბჭომ 11 თებერვალი გამოაცხადა 112-ის დღეს და საქართველოს უერთდება, რა თქმა უნდა, აი ამ დღის აღნიშვნას. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრის 112-ის დირექტორი ბატონი გიორგი არსოშვილი, რომელსაც მივესალმებით და ულოცავთ 112-ის დღეს პირველ რიგში. დილამშვიდობის ბატონო გიორგი. მოგესალმებით, დილამშვიდობისა, მივესალმებით ტელემაყურებელს, დიდი მადლობა მოლოცვისათვის. ბატონო გიორგი, საინტერესოა, რომ დღეს რა ღონისძიებები იქნება დაგეგმილი 112-ის დღის აღსანიშნავად და შემდეგ უკვე ნელა გვიამბეთ იმ სტატისტიკაზე, რომელიც აქვს ბოლო დროს 112-ის ცენტრს, მართვის ცენტრს. დიდი მადლობა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, დღეს მსოფლიოს მასშტაბით აღინიშნება 112-ის დღე, 11 თებერვალი, ეს გახლავთ დღე, რომელიც ევროსაბჭომ, ევროპარლამენტმა და ევროკომისიამ დაადგინა 112-ის გადაუდებელი დახმარების სატელეფონო ნომრის დღეთ. ანუ ეს არის პროფესიული დღე ყველა იმ დისპეჩერის და ყველა იმ ოპერატორის, რომლებიც 24 საათიან რეჟიმში ემსახურებიან მოქალაქეებს და ცდილობენ გაუწიოთ მათ ყისიერი და გადაუდებელი დახმარება. მნიშვნელოვანი არის, რომ ეს დღე აღინიშნება 2009 წლიდან, საქართველო ამ დღეს შეუერთდა 2013 წლიდან და ჩვენ ყოველწლიურად ვცდილობთ, რომ სხვადასხვა აქტივობებით კიდევ უფრო ცნობადი გავხადოთ სატელეფონო ნომერი 112 და კიდევ უფრო მიზნობრივად მოხდეს ამ სატელეფონო ნომრის გამოყენება. მნიშვნელოვანი არის, რომ 112-ის მიმართულებით არაერთი რეფორმა ხორციელდება, რათა მოქალაქეებს უფრო ხისიერად და უფრო ეფექტურად შევთავაზოთ ჩვენ ყველა ის სერვისი, რომელიც არის 112-ის ფარგლებში. ასევე მნიშვნელოვანი არის აღინიშნოს, რომ გასულ წელს 13%-ით არის შემცირებული არამიზნობრივი ზარები, რაც ძალიან კარგი შედეგია, თუმცა კვლავ არამიზნობრივი ზარები რჩება 112-ის ერთ-ერთ უმთავრეს გამოწვევად და ჩვენ მომავალშიც აქტიურად ვიმუშავებთ ამ მიმართულებით. და რა თქმა უნდა, ვთხოვთ თითოეულ მოქალაქეს, რომ გადაუდებელი დახმარების სატელეფონო ნომერი 112 გამოიყენონ მხოლოდ საჭიროებისამებრ. მე მინდა ყველა ოპერატორს, ყველა დისპეჩერს მიულოცო დღევანდელი პროფესიული დღე, უსურო მათ წარმატებები და ყოველთვის გპირდებით, რომ თითეული 112-ის თანამშრომელი ყოველთვის იქნება სწორედ მოქალაქეების ინტერესების და დახმარების სამსახურში 24 საათიან რეჟიმში. კი ბატონო, ბატონო გიორგი, როგორც თქვენ ახსენეთ, ამ დღის მიზანია მოსახლეობაში ცნობადობის გაზრდა და თქვენ არაერთი საინფორმაციო ხასიათის კამპანია წამოიწყეთ. ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ, გასულ წლებში ძალიან აქტიური გახდათ კამპანია „მე გზას ვუთმობ სასტრაფოს“, რამაც რეალურად ძალიან დიდი დადებითი შედეგი გამოიღო. გრძელდება ალბათ ხომ ეს კამპანია, არსებულ კამპანიებზეც რომ ვისაუბროთ? ნამდვილად, ჩვენ სხვადასხვა ტიპის კამპანიებს ვაწარმოებთ, ზოგადად 112-ის ცნობადობის ამაღლების მიზნით. ერთ-ერთი კამპანია სწორედ ეს გახლავთ, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, რომელმაც საკმაოდ კარგი შედეგები მოგცა ჩვენ და მომავალშიც ვფიქრობთ, რომ სხვადასხვა ტიპის ასეთი კამპანიები გავაკეთოთ, რათა მაქსიმალურად ამამაღლოთ საზოგადოებრივი აზრი და უფრო ცნობადი გავხადოთ სატელეფონო ნომერი 112. მაგალითისათვის შემიძლია გითხრათ, ჩვენ გვაქვს საკმაოდ კარგი კამპანია, როდესაც სკოლებში ბავშვებს უტარებთ ჩვენ შემეცნებით გაკვეთილებს, ზოგადად 112-თან დაკავშირებით. ასევე თითქმის ყოველწლიურად ჩვენ ვავლენთ 112-ის გმირებს, ანუ იმ ბავშვებს, ვინც დარეკეს 112-ში, როდესაც წამები გადამწყვეტი იყო, და რა თქმა უნდა, ასევე სულწლოვან მოქალაქეებს, რომლებიც გამოირჩევიან მაღალი სამოქალაქო პასუხისმგებლობით, ჩართულები არიან სხვადასხვა ტიპის აქტივობებში, რათა მიზნობრივად მოხდეს გამოყენება სატელეფონო ნომრის 112-ის. რა თქმა უნდა, ჩვენ მომავალშიც მაქსიმალურად აქტიურად ვიმუშავებთ სხვადასხვა ტიპის საზოგადოებრივ კამპანიებზე, რათა უფრო ცნობადი გახდეს სატელეფონო ნომერი 112 და კიდევ ერთხელ ვმეორებ, მხოლოდ მიზნობრივად მოხდეს გამოყენება სატელეფონო ნომრის 112-ის. ბატონ გიორგი, საინტერესოა, როგორც თქვენ ახსენეთ, თქვენ მუშაობთ იმაზე, რომ უფრო იოლად ხელმისაწვდომი გახდეს 112 და უფრო მყისიერად შეძლონ ადამიანებმა დაკავშირება დისპეჩერებთან. საინტერესოა, რა ალტერნატიულ საშუალებებს თავაზობთ 112-თან დასაკავშირებლად, გარდა ტელეფონისა?
Асторметтан დაკავშირების ალტერნატიულ საშუალებებს რაც შეეხება, პირველ ყოვლისა აღვნიშნავ, რომ ჩვენ 2019 წელს ჩავატარეთ საზოგადოებრივი აზრის კვლევა და ერთ-ერთი კითხვა სწორედ ამ კვლევის იყო თუ რამდენად ფრისერად უკავშირდებიან მოქალაქეები ასტორმეს და მინდა საკმაოდ სიამაყის გრძნობით აღვნიშნო, რომ გამოკითხულ მოქალაქეთა 96% ამბობს, რომ შეუფერხებლად დაუკავშირდა ასტორმეს. Რაც შეეხება დაკავშირების არხებს, ამ მხრივ შემილია ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება ასევე გარდა სატელეფონო ნომრისა, მოუყვანო მე ის მობილური აპლიკაცია ასევე, რომელიც არის აღჭურვილი სხვადასხვა ფუნქციებით და ერთ-ერთი ფუნქცია ასეთი არის ოზღილაკი. ანუ ადამიანს არ ჭირდება ოპერატორთან დეტალებზე გასაუბრება, მას შეუძლია ოზღილაკი გამოიყენოს და ჩვენ შესაბამისად მაქსიმალურად ეფექტურად ვიმოქმედებთ, რათა კონკრეტულ ლოკაციაზე მას დახმარება გაუწიოთ. რაც შეეხება სხვადასხვა დაკავშირებს, ბატონო გიორგი, ჩვენი საეთერო დრო იწურება, მე კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ თქვენი პროფესიული დღესასწაული, მაყურებელს შევახსენებთ, რომ 11 თებერვალი გახლავთ 112-ის დღე და ჩვენ ახლავს საუბრობდით საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი 112-ის დირექტორთან, ბატონ გიორგი არსოშვილთან. დიდი მადლობა მას ამ ინფორმაციის გაზიარებისთვის.